ეს 17 ხარჯები რა თქმა რო წევს მელიქიძე, ეს ტურბები რო აყავს გამოსაჩენ ადგილებში. უდაბნოში ხო არ ცხოვრობ რო გაღმა ასფალტიდან დაინახონ მელიქიძე მის დადგავ. ეს ეყვანა მაღლა და 100-იანი ტრუბით მოეყვანა იქამდე თუ ძანგული თუნდოდა. ეს გაკეთებებს შენ ყველაფერზე თანახმარა ესეც გაკეთება, იმიტომ რომ საჯაროს მოხელე ხარ ახლა და თანგეშინია იმის, მე არ მეშინია. და საკარგი. მე და შენ ტალახში რო მატარე და დამაზომიე პირველ რიგში ეს ხო არისო პროექტში ხო კეთებოდა ისი? რატო შეიცვალა? გაკეთდება. რატო შეიცვალა? გაკეთდება. როდის გაკეთება? ეს არისო ამას აკეთებო, რომელსაც პეტრე არ დაბადებულა, ბოშერ დაბადებულა, პავლეს არ ხმებდენო. ეს პროექტში არისო ამას აკეთებდა, რომელიც იყო ის გამიჩერე. ხოსეი კაციარა დამაშა ვიცი როდის გაკეთება ხვალი აგიჩეხავს იმის დაიწყე ხვალე ჩაგდება ტრუბის აგიჩეხავ დამიწყო დღესა უნდა მოსავიყო თუ არავჩეხო ხვალ კიდე ჩამოვიყანა მას გასნევრივლო შიერი ვარ 7 სულ ადამიანს დავაჭამო ინვალიდი ქალი მიწვენია სახში რავჭამო წელს 70 მიასეთი სიმით იმაკ დათესილი ვერავიღებ 7 მეშოქტაროს